ნუ ეხა თუ ბარცელონაში დავათვალიერეთ იმ ბოკერიას ბაზარი, აქ რა დააშავებით? კი ბატონო, აქაც დავათვალიეროთ. აქ შეგვიძლია საჩუქრები ვიყიდოთ. და ასე შემდეგ. საკმაოდ საინტერესო და ლამაზი და რა ვიცი, გადასარევი რაღაც რუღაცეებია. რაიმე ჩაის მრავალსახეობა ხალხო შეხედეთ. 50. ბუზი არა, ფუტკარია ზის და ფუტკარი სუფთა არის. რა ფუტკარი ბზიკია და ბზიკი უფრო სუფთაა კიდე. ხო. ნახე რა მაგარია. დალიეო. First smell after drink. ო რა მაგარი. I can't. Sivaslı balıkçı nerede? What's this? Çay, şekersiz doğal çay. ესე იგი შეხედეთ, ეს არის ჩაების კიდე ნახევარ ნაირსახეობა. რაიმე გადი ქალო, ვაიმე ეს ვინ არის პროსტა რა. აგე კოლაგენს ვყიდულობ მე. ძალიან გადასარევი და მშვენიერი. აქ არის რელაქსის, აქ არის გაციების, Yes, yes. და ასე შემდეგ. ბევრნაირი მოკლედ. Excuse me. Excuse me. Just can try. რო დავიკარგო, ანუ? Try, try. It's ეს რა არის? უნდა good შევჭამო? also, აა, ეს ყოფილა შაქარი, მეგობრებო, ხედავთ? Excuse me. Eat it. Eat? Eat. Okay. You can this sweet. და რა ტკბილია? Natural sugar. ეს რა არის? რა ქვია ამას? How name, name, name. Blackberry. Blackberry. აჰა, всё. გავიჭყიპე ხალხო. დედა ეს რა ტკბილია ქალო მართლა. შაქარი რაღაცა პურით მოგვაწოდეთ. აღარ შევჭამთ რა ვიცი. აი ესენი არის შაქრის გარეშე გაკეთებული, მეგობრებო. გავაგზავნეთ გზა. ბროწეული მინდა. გიждდები ბროწეულზე. And this one. რას უყურებთ, იკო? ნახე რა საყვარელი. რაღაცა ნახე. ესე იგი მე როგორც ყავის ხამა ვიყიდე გადასარევი. Bir şey söyleyeceğim sana. ყავა მიმაქვს. და აქ ყველგან ეს ტკბილეულია, გეფიცებით, ცუდად ვარ მარტო ყურებით. ჩვენ რა ვიყიდეთ? იმდენი ტკბილეულია. ხო. ეს დუბაის შოკოლადები ჩემ შვილებს ვუკიდე უყვართ ძალიან. აქ ნახე რა ხო, იქაც ხო, ესენი აი ძალიან ის არის. ესენიც უყვართ სხვათა შორის. ვერ წავუღო ესენიც. მე არ შემიძლია იმდენ რამეს მივათრევ, რომ თან მეზარება. მოკლედ.